Սամովիտ կրդապեր էթերշի մուշավ բասիտղեց մեծ խիարխիսա ինպորմացիոս, ամսախուրի ախալանբեպ ստորմեցած է թամթասանիքի զգագացնոտ։ Կարդուլիոցնոբիս ախմետի շտաբիս խմծղնելի խարլիս իզոլատոր շիագադագանելի զակարյա կինկվածիս ադվոկատիս ասամարդլոս գադեցղոտելիս գասաչիվրեբա սապիրեպս կինկվածի խուլիգնոբիս բրալդեպիտ գասամարդլեստ Կինկվածես սոպլ կիստավուրիս գամգեովիս տանամշրամալթան սիտկոյերի շելապարակ է բամովիդա։ Մարլո պրոցեսիս չատար է բաման մոյդ։ Դա ախմետաշի մմխտար ինցիդենց է դղեշինագան սակմետը սամինիսրո գանցխադեպը, սավրցելև սամ գանցխադեպիս միխետույթ 84-իս դիլիտ ախմետիս ռայոնի սոպլ կիստավուրշիմ ծխորեպի, ախմետիս մունիցիպալիտետիս կիստավուրիս Հեմձղանելի զակարիա կինկվածը միվիդա, ռոմելի ծուխաշուլ զդախլովիտ թխութմետի ծոտիս գաննովլովաշի սիտկու էր շեուրած խոպասականև դա, ռասաց օրմոցամդ է տուտմ խիլուելի շեսրով, ամշեմ տխովի շեմդեք պահատասուխաշուլ Այս դոկումենտացիս գամո է դավեպիան դա օրսարդուլիանի շենովիս ուկանոնը չէ ձենաշի ադանը շավուլ է բեն։ Ապիսի ռոմլիս գամոց դավամիմ դինարեոպս ռամդենի մետ ույստին կչիան մա կարտոլ ոտնեմաս միակիրավա։ Մաշին ու է դա դոտեսաց զգացևրիան դա շենց պատի աշի դա գադացպույթ ամշեն ու բիս մոգիրավեր, մաս մաշին ու դա ուծպես պրոբլեմ բիշեքնա, մաս էք մեր մուկրեբ ու դա պիրադատ դայոնիս պոլիցիս ու պրոսի Սամվել Պետրոսյանի, շենց արի չոլով իր ձեծոլա տերորի ոպոնենտևիս միմատ, մատունդատ միախծյուն է գետի մետորովիտ մատչուկ միախծյուն շետաց։ Հալ Ստամբուլշի շավիզգոյս կեղնեպիս տանամշոմլովիս սամիտ է իղսնեբա գոնիսվեբա Սակարդոլուս պրեզիդենտից դայստրաբա, թուրկեջի դագգմլ սամիտես ոտախնիսնին Սագարյոս ակմետա մինիստրիս մուադգելեմի Սակարը ուծպեր բաշի տրադիսի ու բրիպինգսի ամդիրատ դավիտ ճալաղանի ամիսա ուբր էրդետին թավարի ինպորմացի էրոմելից դավիտ ճալաղանի ամիսա ուբր այսխով խվալ թուրկեջի Ստամբուլշի դագեկմիլի սամիտիս դետալեպի սամիտիս դելեկացի պրեզիդենտ էպին, ուղմ տղանել էպեն, չոն շեպ գզվեմ ուղիս մինոտ պիր դագրատերշի կոմենտարի։ Այս արիս շավիզույս էկոնոմիկ ուրի թանամշոմնովիս որգանիզացիս ծեղրի խեղնեպիս մետավորդա սամիտի, ռոմելից Սակարդոլոս դելեգացիաս ուխեմ ձոնելուս կոյնես պրեզիդենտի բատոնի Միխայլ Սակաշվիլի, Սակարդոլոս արմուվատգենց ամուրգանիզացիս դանպուծնևել խոյկանաս, դա ամուրգանիզացիս շեկումիս ձիրիթադի մոտիվի, միզանի Իդե վերդի սակ իտխի ռազեց տավի ճալաղանի ամիսավոր այս խոսագար է ուծղեպիս վիզիտի նաղմուսավլետար զիաշի գերծոտ ինդոնեզ զիասա դա մալայի զիաշի ճալաղանի ամիսավոր վիզիտիս նիշնելով բազետա աղնիշնարոմ ինդոնեզ զիաշի
სამიტის მოადგილე აღნიშნა, რომ ეს არის ჩიკაგო სამიტის ერთგვარი გაგრძელება და მნიშვნელოვანია მსგავსი ვიზიტები საქართველოში. ასევე კიდევ ერთი ანონსი, რომელიც დაანონსა, ეს იყო ბრიუსელში 28 ივნისს ბრიუსელში გაიმართება ევროკავშირსა და საქართველოს შორის მორიგი რაუნდი, მეათე რაუნდი და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაუნდი, რომელზეც უნდა განიხილოს, რომელზეც უნდა იქნეს განხილული ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების შესახებ ინფორმაცია. ამ ევროკავშირში საქართველოს დელეგაციას თორნიკე გორდაძე უხელმძღვანელებს. ეს იყო თამთა ძირითადი საკითხები, რაზეც დღეს საგარეო უწყებაში კომენტარები გააკეთა დავით ჭალახანიამ. მადლობთ თორნიკე კვარანჩხელაძე, საუბრობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში ცოტა ხნის წინ ჩატარებული ბრიფინგის შესახებ. კონტროლის პალატა იმ 32 პირის დაბარებას გეგმავს, რომლებმაც პოლიტიკურ პარტიებს შემოწირულობები გადაურიცხეს. საუბარია ქართული ოცნების რესპუბლიკური პარტიის, კონსერვატორების ეროვნული ფორუმის, თავისუფალი საქართველოს, ახალი მემარჯვენეებისა და ნაციონალური მოძრაობისთვის გაღებულ თანხებზე. დაკითხვის პროცესები ამ კვირაშია დაგეგმილი. ბეჟაშვილის უწყებას კითხვები ნაციონალური მოძრაობის 8 შემომწირველთან აქვს. ქართული ოცნებიდან კი მას ზალ გოგსაძისა და ზურაბ აზმაიფარაშვილის მიერ გადარიცხული თანხის წარმომავლობა აინტერესებს. მზადვართ დიალოგისთვის, თუმცა არა სააკაშვილის პრეზიდენტობის პირობებში. ამ განცხადებას აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი აკეთებს. ვიაჩესლავ ჩირიკვა ამბობს, რომ დიალოგისთვის ისეთი პრაგმატული თანამოსაუბრეები სჭირდება, როგორებიც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია. ჩირიკვას ინტერვიუ იტალიურ ჟურნალ ლაინში გამოქვეყნდა. დე-ფაქტო მინისტრის განმარტებით, სხვა პრეზიდენტის შემთხვევაში იქნება ყველა შესაძლებლობა შეთანხმების მიღწევისთვის. ინდიის დელეგაცია საპარლამენტო არჩევნების წინ არსებული სიტუაციის შეფასებას იწყებს. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის სპეციალური დელეგაცია უკვე თბილისში. ვიზიტის დროს დაგეგმილია შეხვედრები საარჩევნო კანდიდატებთან, ხელისუფლებასთან, ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან, მედია, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ასევე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან. როგორ მიმდინარეობს არჩევნებისთვის მზადება და როგორია წინა საარჩევნო პროცესში პარტიების აქტივობები? სპეციალური დელეგაცია მუშაობას 29 ივნის დაასრულებს და შესაბამისად ამის ანგარიშსაც დადებს. ამ ანგარიშს ჟურნალისტები პარასკევს დაგეგმილ პრესკონფერენციაზე გაეცნობიან. კონიოს მოსახლეობა პრეზიდენტის ადმინისტრაციას, პარლამენტის თავმჯდომარესა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს. დაბაში გამართულ მორიგ საპროტესტო აქციაზე ადგილობრივებმა საროსკიპოების მუშაობა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს და ხელისუფლების მხრიდან შესაბამისი რეაგირება ითხოვეს. დაბაში მცხოვრებლებს ყველაზე მეტად საროსკიპოების სკოლებთან ახლოს მუშაობა აწუხებთ. ხო, მიხეილ სააკაშვილს და ვანო მერაბიშვილს მისცემ კონიოს პოლიციას ბრძანება, რომ ეს ბარდელები დაკეტონ, რომ უკვე თურქები უკვე ვერ ხდებიან, რა ქვია, ადგილობრივ პატიოსან ქალსაც ყოფილა შემთხვევა, როცა გზაში შეურაცხყოფა მიუყენებიან. თუ არ იქნა ესენი ღონისძიება მიღებული, რომ ეს გაიყაროს და ბორდელები დაიხუროს, მეც იძულებული გავხდები, რომ ჩემი სახლიც გავაკეთო ისე ბორდელად და წავიდე გონიოდან. დაკავებები ახალქალაქსა და ახმეტაში და ზეწოლა ქართული ოცნების წევრებს. ეს იყო მაია ფანჯიკიძის ბრიფინგის ერთ-ერთი თემა, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა. კოალიციის პრესპიკერმა ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროექტ კარდაკარზეც ისაუბრა, რომელსაც ქართული ოცნების წევრები ატარებენ. თამთა ჯანაძე ესწრებოდა ფანჯიკიძის ბრიფინგს, დაისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თამთა, გისმენთ. კოალიციის პრესპიკერმა რამდენიმე დეტალთან დაკავშირებით გაამახვილა ყურადღება. მაია ფანჯიკიძე ვრცლად ისაუბრა გლობალ ტივის ანტენების დაპადაღებასთან დაკავშირებით და მან განაცხადა, რომ ეს არის ჩვენ. ეს იყო თამთა ჯანაძე, რომელიც მაია ფანჯიკიძის ბრიფინგს ესწრებოდა. ჩვენ შევეცდებით, რომ მისი პირდაპირი ჩართვა გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზობთ. ბოდიშს გეხდით ტექნიკური ხარვეზისთვის. პუშკინის 13 ნომერში მცხოვრები მოსახლეობა მერიას მიმართავს. ადგილობრივები იმ სამუშაოებს აპროტესტებენ, რომლებიც თავისუფლების მოედნის რეკონსტრუქციის ფარგლებში მიმდინარეობს. სახლის ბინადრები ამბობენ, რომ მუშები მუშაობის დროს მათი საცხოვრებელი ბინების ფასადებსა და საკომუნიკაციო ქსელებს აზიანებენ. დაზიანების ბოლო შემთხვევა კი გვიან საღამოს დაფიქსირდა, რის შემდეგაც ადგილზე მცხოვრებლებმა საპატრულო პოლიცია გამოიძახეს. შეთანხმების მიხედვით სამშენებლო სამუშაოები პუშკინის 13 ნომერში სპეციალური ტექნიკით აღარ გაგრძელდება. სამზარეულოში ვიდი ქიქარჩი სამზარე მოცებ კარები ის აჯანჯღალა მეთქის, რომ მიწისძვრა და ფურმია აგერ აქ რაცხას ამდრებდნენ თუ რაცხას აკეთებდნენ. მე რო ვერ ჩავდივარ, ფეხები მტკივა ვერ ჩავდივარ დაბლეზურში.
ხოდი მიხრს. ეს რაც დაანტრიეს თუ დაანგრიეს, აზი არა ვარ. ჩვენ მაინც ვთხოვლობთ, რომ ნახოთ პროექტი, რის გაკეთებას აპირებენ, და მე წავალ. ჩვენ ხელს არ შეუშლით, ჩვენ არაფერს არ ველოდებით. ჩვენ გვინდა პროექტი რეალური. პირობა იმისი, რომ ჩვენ მოგვიგონდებით ისევ ჩვენ სახლებში. არა, გაქვთ არანაირი ინფორმაცია? უკვე 2 საათია თბილისის ნაწილში დენის მიწოდებაა შეზღუდული. შეზღუდვები დღეს იქნება შემდეგ უბნებში. 14 საათამდე ელექტროენერგიის გარეშე იქნება ვაკის რაიონის ნაწილი. 16 საათამდე ელექტროენერგია შეზღუდვით მიეწოდება ნაძალდევის რაიონის ნაწილს. 17 საათამდე დენ შეზღუდვით მიიღებს საბურთალოსა და ისნის რაიონების ნაწილში მცხოვრები მოსახლეობა. 18 საათამდე ანალოგიური პრობლემა იქნება დიდუბისა და სამგორის რაიონების ნაწილში, ასევე თემქისა და გუდანის დასახლებებში. შეფერხების მიზეზი სარემონტო სამუშაოებია. რეკლამის შემდეგ ჩვენ უცხოეთის ახალი ამბებით ვბრუნდებით. ეგვიპტის ახალი პრეზიდენტის პირველი მიმართვა მოჰამედ მორსემ გამოსვლა ჰოსნი მუბარაკის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში დაღუპულთა და დაშავებულთა ოჯახის წევრებისადმი მადლობით დაიწყო. ქვეყნის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა ეგვიპტელებს ეროვნული ერთიანობისკენ მოუწოდა, საერთაშორისო საზოგადოებას კი ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას დაჰპირდა. ქვეყნის მართვის მთავარ პრინციპებად ეგვიპტის ახალმა პრეზიდენტმა კანონის უზენაესობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა და ეკონომიკური განვითარება დაასახელა. მორსის მიმართვა ნაციონალური ტელეარხები პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. ჩვენ პატივცემთ საერთაშორისო კანონსა და ყველა იმ შეთანხმებას, რომელიც ეგვიპტეს დანარჩენ მსოფლიოსთან აქვს დადებული. ჩვენ ვიმუშავებთ ეგვიპტელების პრინციპებისა და სამოქალაქო იდენტობის გასამტკიცებლად, ასევე ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დასაცავად. ქალებისა და ბავშვების უფლებების დაცვა და დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლა ასევე ჩვენი პრიორიტეტია. ამდრომდე ეძებენ ხმელთაშუა ზღვაში ჩამოგდებული თურქული გამანადგურებლის პილოტებს. ერთობლივ სამძებრო სამუშაოებში თურქული და სირიული მხარეები მონაწილეობენ. F-4 ტიპის სამხედრო თვითმფრინავი სირიელმა სამხედროებმა 3 დღის წინ ჩამოაგდეს. კატასტროფამდე ორივე მფრინავმა კატაპულტირება მოასწრო. მექსიკაში მომხდარ ავტოკატასტროფას 32 ადამიანი ემსხვერპლა. 7-ის მდგომარეობა ახლაც კრიტიკულია. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთით მოხდა. ძლიერი წვიმის დროს დიდი სიჩქარით მიმავალი ავტობუსი მაგისტრალიდან ხევში გადავარდა. სატრანსპორტო საშუალებით ლეიბორისტული პარტიის წევრები და მხარდამჭერები მგზავრობდნენ, რომლებიც საპრეზიდენტო კამპანიის ფარგლებში სხვადასხვა რეგიონში აქციებს ატარებდნენ. 4 ადამიანი დაიღუპა და 100 მეტი დაშავდა ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთით მომხდარი მიწისძვრის შედეგად. 6 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგების ეპიცენტრი იუანისა და სიჩუანის პროვინციებში დააფიქსირეს. სტიქიის შედეგად ათეულობით საცხოვრებელი სახლია დანგრეული. სიჩუანის პროვინციაში დამანგრეველი მიწისძვრა ბოლოს 2008 წელს მოხდა. მაშინ 90,000-მდე ადამიანი დაიღუპა. ახალი ინფორმაცია იმ ადამიანებზე, რომლებიც კანადაში ქალაქ ელიოტ ლეიჩის სავაჭრო ცენტრში მომხდარი ინციდენტის დროს დაშავდნენ. კანადის ხელისუფლება დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ცნობებს ავრცელებს. ქალაქის მერი ამბობს, რომ სახურავის ჩამონგრევას 1 ადამიანი ემსხვერპლა, 1 კი სავარაუდოდ ამ დრომდე ნანგრევებში ირჩება. სულ ინციდენტის შედეგად 22 ადამიანია დაშავებული. ორსართულიანი შენობის სახურავი, რომელზეც ავტომობილების ღია სადგომი იყო განლაგებული, გუშინ ადგილობრივი დროით შუა დღის 2 საათზე ჩამოინგრა. სავარაუდოდ კონსტრუქციამ სიმძიმეს ვერ გაუძლო. ასეთი იყო ახალი ამბები 12 საათისთვის. დაგვეულდეთ პირდაპირ ეთერში 15 საათზე ვბრუნდებით.